19 დეკემბერს ქუთაისში მოხდა ფაქტთან დაკავშირებით ეჭვმიტანილად იქნა დაკავებული სააქციო საზოგადოება საქფეთ მრეწვის ტექნიკური დირექტორი ავთანდილ დარსაველიძე, რომელიც უშუალოდ იყო პასუხისგებელი სადემონტაჟო სამუშაოების წარმოებისას უსაფრთხოების წესების დაცვაზე, რაც მის მიერ არ იქნა შესრულებული. Კერძოდ, უხეშად იქნა გარღვეული კანონით დადგენილი ნორმატივები, რომლითაც რეგულირდება ასეთი ტიპის სამუშაოებისას უსაფრთხოების წესების დაცვა. ამდენად, ავთანდილ დარსაველიძე ეჭვმიტანილია საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 240 მუხლის პირველი და მეორე ნაწილებით გათვალისწინებული დანაშაულის ჩადენაში, აღნიშნული მუხლით გათვალისწინებული დანაშაული იჯება თავისუფლების აღკვეთით 8-დან 5 წლამდე. ამჟამად საქმეზე მიმდინარეობს ინტენსიური საგამოძიები მოქმედებები, მთავარი პროკურატურის სპეციალური საგამოძიების ჯგუფი ადგილზე ეცნობა საქმის ვითარებას, გუშინვე დანიშნული იქნა ტექნიკური ექსპერტიზა, რომლის შედეგებისა და საგამოძიების მოქმედებების გზით მოპოვებული მონაცემების საფუძველზე გადაწყდება სხვა ბრალეულ პირთა პასუხისგებლობის საკითხი.